7 აგვისტოს მოიღეთ ბრძანება ამის შესახებ. Გაგვემაგრებია ჩვენ უკვე დანაყოფი თავდაცვით პოზიციებს. Რაც მახსოვს ერთი რა, რომ ანუ აი ეს დაბომბა რომ დაიწყო ერთი ვერტფრენი შემოფრინდა და და ანუ რო გვესროლა. Აი ეს როლის მომენტი მახსოვს ძალიან კარგად. Მერე უკვე მერე ბევრი რაღაც არ მა. Მახსოვს მერე რომ იქ ჩემი დაზურის ბიჭები, დაზურის ოცეულის ბიჭები იყვნენ მოსულები, რომლებმაც ნახეს. Და იქიდან რაღაც მომენტები მახსოვს, რომ ჩემი იარაღი სადარი მეთქეს, რო უთხარი, ნუ გეშინიათ, მე მაქ ჩვენთან არის და გამომიყვანეს. გამომიყვანეს მანქანამდე. მე კიდე არ მახსოვს, ანუ მე მანქანით უკვე რომ შევედით ჩვენ სადაც ვიყავით დადისლოცირებული იქამდე, იქ მახსოვს უკვე რომ ბატალიონის ბიჭები დავხვდნენ და და ის ღამე და გამთენისას უკვე რომ წამომიყვანეს. გორის ჰოსპიტალში მისვლაც მახსოვს. მანამდე ლაზარეთში ყოფილვარ, იქ საველე ლაზარეთში ესენი არ მახსოვს, მე მითხრის. ძალიან დიდი პასუხისგებლობა გაკისრია მთელი ბატალიონის პირადი შემადგენლობის, მათი სიცოცხლის, მათი ანუ უსაფრთხო გამოყვანის და ასე შემდეგ კიდე რა. ეს ფაქტორი უფრო, ვინემ ის რომ შიში რომ რაღაც სახში არ დაბრუნდა, ეს არ ვიცი, ეს არ მქონია. Იყო შენი ქვეყნის ჯარისკაცი, ეს ერთეულების ხვედრია რა, ეს ყველას არ შეუძლია რა ეს რაღაც. ძალიან რთული გზა, ურთულესი გზა რა, მაგრამ ვაჟკაცური რა, ძალიან მაგარი.